იურიდიული დახმარების სამსახურმა 4 წლიანი ანგარიში წარადგინა და წარმატებული ადვოკატები დააჯილდოვა კონფერენციას უფლებადამცველი ორგანიზაციების წარმომადგენლები, საქართველოში მოქმედი საერთაშორისო ორგანიზაციების წევრები ესწრებოდნენ. ყურადღება რა თქმა უნდა გამახვილდება ჩვენი სერვისების ხელმისაწვდომობის ფაქტორებზე, რომელიც 2019 წლიდან დღემდე გაიზარდა, როგორც ტერიტორიული ხელმისაწვდომობის კუთხით, ასევე დიგიტალიზაციის კუთხით. ყურადღება გამახვილდება ასევე მომდევნო 5-წლიან სამოქმედო გეგმასთან დაკავშირებით, სადაც ასპექტები გაკეთდება, აქცენტები გაკეთდება ისეთ საკითხებზე, როგორიც არის ხარისხის შეფასების სისტემის გაუმჯობესება, კვლავ ჩვენი სერვისების ხელმისაწვდომობის გაზრდა.